ჩაგვარდეს. Სათვალთვალო კამერების ჩანაწერებში ჩანს 4 სავარაუდო არასრულწლოვანი, რომლებიც სახეს მალავენ და რომლებსაც მაღაზიიდან მობილური ტელეფონები გააქვთ. Მოხერხდა თუ არა უკვე მძარცველების იდენტიფიცირება და რა საგამოძიებო მოქმედებები გატარდება არასრულწლოვანების მიმართ. Марика Гоц. Мать сына обмдак мокмедевс. Арасрулсован тачгуби да. Эс арарис პირველი შემთხვევა, ყოველ ჯერზე მათი იდენტიფიცირება ხდება, თუმცა რადგან ისინი არიან არასრულსვანები, მათ არავითარი პასუხისმგებლობა არ ეკისრებათ. ბოლო ერთი თვის განმავლობაში საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზია ბეკო სამჯერ, ეს კონკრეტული ფილიალი კი ორჯერ გაფუტეს, ამჯერად მაღაზიიდან წაღებულია 30000 ლარის ღირებულების მობილური ტელეფონები.